გამომდარა და პედრი კარგად უტოვებდა ვულს მესის, მაგრამ ვერ გაუგე საქართველოს მესის შვანმართულებით გარბოდა. ბუსკეცი, მესი, სივრცე აქვს არგენტინელს, ასეთი მთელი მატჩის განმავლობაში არ ქონია. გააკეთა გადაცემა, ალბას პასი და 1-1. გათანაბრდა ანგარიში, აქაც არ ვიცი რამდენად ჩაეთლება ალბას, ესეც გავს ავტოგოლს. გაუმართლა ბარსელონას და წონასწორობა აღადგინეს სტუმრებმა. ხაიროს მოხდა როგორც ჩანს ბურთი ალბას აემ გადაცემის მერე და აქ უკელედესმა რა თქმა უნდა ვერაფერს გახდებოდა. მაინც გამოიღო შედეგი ბარსელონას შეტევებმა. აი ეს ერთი შეცდომა რომელიც დაუშვეს კადისის ფეხბურთელებმა სივრცე დაუტოვეს მესის და არა მემონი ხაირო არ იყო მაგრამ ხო ავტოგოლი იქნება. ხაიროს არ მოხედრია ოღონდ. პასაკეთებდა ალბა ოღონდ ვისკენ არ ვიცი. მოხდა ალკალას ცვლილებაზე გამოსულს. კაშე არ უთყამდა აშკარად ალკალას ავტოგოლია კი. ალკალას ავტოგოლია. განსხვავებით ინგესას ეპიზოდის გამოსა და ამატა ხიმენესმა იქამდე სანამ ბურთი კარში გავიდო და ალკალას შემთხვევაში აკუკვე.